Rogoria Lelos poziția, Hualindeli, impeachment-is, bolo, procesis, țin. Romelc, aravinici, Rogorda, sulde, ba, magram, am noce mulobit, obahidze studave, se schebi, ceansi, titk, mis nulia. Tiana, mogesam. Eu sam, biciun, ma urebas. Nici nu am avut sakit hiaris, magram, modit, am concretul sakit hande, sunt da context ce ohedot, ra context ce va. Imbet. Da, am irtiani context iz naciliari, șemdec, ეს სამარცხვინო პროცესიც რომელიც მიდის. Ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელიც ემსახურება პუტინის რუსეთის ინტერესებს, ყოველდღიურად დაკავებული არის ამ საქმიანობით. Ხედავთ კიდეც ჩვენ აბსოლუტურად ჩვენ ყოველდღიურობაში ჩვენს თავზე ვცდით აი ამ ყველაფერს, რასაც ქვია პუტინის რუსეთის სამსახური. Ხედავთ რომ უკონტროლო შემოდინება არის რუსების საქართველოში, ყიდულობენ ბინებს, ყიდულობენ უძრავქონებას, ხსნიან ბიზნესებს, იკავებენ ჩვენს ქვეყანაში ჩვენს ადგილს. Და ამის პარალელურად ძალიან ბევრი მიმართულებით ეწევა ეს ხელისუფლება საბუტაჟს ჩვენი ქვეყნის ევროპული პერსპექტივის წინააღმდეგ. Და ეს ჩანს ძალიან კარგად მათ სამარცხვინო ყოველდღიურ საქმიანობაში. Impeachment-იც არის რუსული პროცესი, როგორც ეს მაგალითად სამადაშოში ხო ეს ეს ხელისუფლება ემსახურება პუტინის რუსეთის ინტერესებს ძალიან კარგად ჩანს ყოველდღიურობაში და იმპიჩმენტიც არის ერთ-ერთი გამოხატულება. ივანიშვილს სურს, რომ საქართველოში რუსეთის სურვილების შესაბამისად სახელმწიფო ინსტიტუტები არ არსებობდეს, ამის გამოხატულება იყო ეროვნული ბანკი და ამის გამოხატულება არის ასევე პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართებაში რა პროცესი ხდება. Საბა, ეს ნიშნავს, რომ მათ ექნებათ სურვილი ბოლომდე მიყვანის პროცესის. Ნახეთ, იაგო ხვიჩი ამბობდა ამ სტუდიაში, რომ აი რაღაცა არც გვევაჭრებიან, რაღაცა ასეთი იყო მისი ფრაზა. Ძალიან ჩქარა ჩანიშნა ასევე განხილვა ქართულმა ოცნებამ. Ანუ ამით მიანიშნა, რომ დროს არიგებს, არავისთან ლაპარაკს ამ თემაზე არაპირებს. Ესეც არის ძალიან ძველმოდური რუსული სახელმძღვანელოს პოლიტიკური პროცესი და აქ ზიანი უკვე ხედავთ, რომ მიღებულია. Აი ეს რაც ხდება პრეზიდენტთან მიმართებაში, ზიანი უკვე დადგა, იმიტომ რომ როდესაც ხდება განხილვა საქართველოსთან საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით, ხედავთ რომ საქართველოდან ისმის ამბები არათუ რეფორმების შესრულებაზე, არამედ პრეზიდენტის იმპიჩმენტზე. რეფორმებთან დაკავშირებით ხედავთ რომ კლანის კიდევ ერთი წარმომადგენელი მოხვდა დღეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და ეს აჩვენებს ერთი ოპოზიციის ხმითაც მოხალხის კი და სამარცხვინო არის ვერ ფარავს ერთი, მაგრამ ასეთი სამარცხვინო არის ყველა, ვინც მონაწილეობა მიიღო ქვეყნის მართსაჯულების სისტემისთვის კიდევ უფრო მეტად ძირის გამოთ ხოში. Ამიტომ ქართულ ჩემთვის ყველა ქართული ოცნება და ყველა რუსულ საქმეს ემსახურება, ვინც აი ამას აკეთებს. Მაგრამ ამ ხელისუფლების პოლიტიკური დღის წესრიგი კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის. Აღარ არსებობს არანაირი პოლიტიკური დღის წესრიგი, არანაირი საქმეზე ორიენტირებული პოლიტიკური დღის წესრიგი. ქართულ ოცნებას აღარაფერი აქვს ქართველი ხალხისთვის შესათავაზებელი, გარდა აი ამ რუსული ჭაობისა და სისაძაგლისა, რასაც ყოველდღიურად და კვირა იწყება მორიგი რაღაცა საბოტაჟით და ხანძრით, რომელსაც ესენი აჩვენენ. ნაცვლად იმისა, რომ ვემსახუროთ მართლა იმ ინტერესს, რომელიც აქვს ქართულ ხალხს. Ქართველი ხალხის ინტერესი რა არის და რა სამსახურება ლეოს, რომ რეალური საკითხები იყოს დღის წესრიგში. Რეალური საკითხები, რომელიც აწუხებს ყველას. Მე თითქმის ყოველ დღე მაქვს ახლა შეხვედრები თბილისის სხვადასხვა უბნებში და ის რეალური, ესეც რა თქმა უნდა რეალური საკითხია და გავლენა აქვს მათ ყოველდღიურ ცხოვრებაზე, მაგრამ ადამიანებს აწუხებთ პენსიის საკითხი, ადამიანებს აწუხებთ საკუთარი შვილების და შვილიშვილების მომავლის საკითხი. Და ამაზე ველაპარაკები ჩვენ რის გაკეთებას ვაპირებთ. Მიუხედავად ამ ხანძრისა, რასაც ქმნის ქართული ოცნება, ჩვენ ხალხს უნდა უთხრათ ჩვენ რის გაკეთება გვინდა. Ამ ხანძართან დაკავშირებით რატომ ვემსახურებით ჩვენ ამ ხალხის ინტერესს და რატომ არ ვემსახურებით რუსეთის ინტერესებს? ჩვენ გვინდა და დავასრულებთ თუ შეიძლება. ჩვენ გვინდა რომ საქართველოში პენსია გაიზარდოს სამჯერ და გახდეს 1000 ლარი. Გვინდა რომ ახალგაზრდებს ჰქონდეთ დასაქმების შესაძლებლობა და ხალხი აი ამ რუსული პოლიტიკის გამო არ გარბოდეს ამ ქვეყნიდან. 5000 ბავშვი არის მარტო გასულ წელს გასული ქვეყნიდან. Ეს ნიშნავს, რომ 5000 ბავშვი დაკარგავს კავშირს საკუთარ სამშობლოსთან. Гарантиრებულად რა ფორმით იქნება ეს აღარ ვიცით,
magram. Ეს არის კატასტროფა, რასაც ეს ხელისუფლება უკარნის ამ ქვეყანას და ამიტომ უნდა ჩავაბაროთ ეს წარსულის, მათ შორის წარსულის სახეებზე და რუსულ მეთოდებზე დაფუძნებული პოლიტიკა წარსულს და აქედან გამოსავალს თავაზობს ლელოს საზოგადოება. ლელოს პოზიცია ხვალინდელ პროცესთან დაკავშირებით, ვინაიდან ყველა სტუმარს ვკითხეთ და ყველა პოზიცია მეტნაკლებად ვიცით და მათ შორის დღისამბები სხვადასხვა ეთერებში იყო. Როგორი იქნება ლელოს პოზიცია ხვალ პარლამენტში? Თქვენ იცით რომ ჩვენ გუგრილად არ უყურებთ იმპიჩმენტის პროცესს, ამიტომაც იყო ლელო ერთადერთი პარტია, რომელმაც სასამართლოს მეგობრის მოსაზრება წარადგინა ამ პროცესში და ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართულები. Დღეს ვნახეთ რომ ის განსხვავებული მოსაზრებები, რომელიც ძალიან ხელმა და კვალიფიციურმა მოსამართლემ გამოაქვეყნა, ძალიან ზუსტად ეხმიანება იმ პოზიციას, რომელიც ლელომ სასამართლოს მიაწოდა. Შესაბამისად, ჩვენ ვთვლით რომ ეს არის კიდევ ერთი საბოტაჟი ჩვენი ქვეყნის ევროპული პერსპექტივის წინააღმდეგ, მაგრამ უნდა ვიცოდეთ ეს და ხალხს უნდა აუხსნათ ეს რისთვის კეთდება. ბუნებრივია კეთდება ვიწრო პარტიული ინტერესებისთვის და რაღაც პოლიტიკური ვენდეტისთვის, რომელიც მათ აქვთ. Ai nahet, e cu hașul iambo, dar uite, saba, că smo datuare rom, Ivan Ișuli. Da, da, obrunde, bi. Ești araris, emoție, bi, dar hem zvane los, mă gătesc, vendeta, rogorcean sau ce. Vendeta, da, toma, ești emoție, zgam. Ar uite, mă gătesc, ești abec, leba. Ara, da, toma, mi-a. Usmă, debat, on gesta, be, urame și vetahmebi, armiva cine, vendeta, vendeta, ak, vulismo sabhana, tvorke teba, vendeta, sax politicul e amoțan, rom, ga neutral, de scoala instituti, romelic, araris, unison și aia. Rusul გზავნილებთან, რომელსაც ეს ხელისუფლება პერსონალური ვენდეტა არ აქვს. Და ამავდროულად ეს პროცესი, იმპიჩმენტის პროცესი კეთდება იმისათვის, რომ გადაიფაროს ეს საკითხები, რომელთან დაკავშირებითაც საზოგადოებას აქვს აბსოლუტურად ლეგიტიმური პრეტენზია. Ის რომ ქვეყანაში არც ერთი დიდი პროექტი არ განხორციელებულა ამ წლების განმავლობაში, ის რომ ხალხს სიბერის ეშინია, ის რომ ახალგაზრდები ვერ ხედავენ პერსპექტივას, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც ხალხს აწუხებს და ამიტომ არის რომ ლელო მაინც ჯიუტად აგრძელებს ამ საკითხებზე საუბარს. Მიუხედავად იმ პროცესებისა, რომელიც მიდის. Ამიტომ ვეუბნებით ჩვენ ხალხს, რომ ამ რუსული ხელისუფლების სახში გასტუმრების შემდეგ ჩვენ ვაპირებთ, რომ აი ეს გაჩერებული მეგაპროექტები გავაგრძელოთ, დავასრულოთ ანაკლიის პროექტი, დავასრულოთ ჩქაროსნული მაგისტრალის პროექტი და სხვა მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც ამ ქვეყნის ეკონომიკის გაზრდისთვის არის საჭირო, იმისთვის, რომ მე გავზარდოთ პენსია 1000 ლარამდე, ასევე ხელი შეუწყოთ იმას, რომ ახალგაზრდებს ჰქონდეთ გარანტირებული დასაქმების ადგილები და არსებობდეს სტაჟირების პროგრამები, რომელიც ამ ხალხს მიცემს ცოდნას, იმიტომ რომ ხალხი დღეს ამ ქვეყნიდან მარტო იმიტომ კი არ გარბის, რომ უპერსპექტივობა არის. გარბის მათ შორის იმიტომ, რომ ცოდნის დეფიციტი არის, გარბის იმიტომ, რომ სახელმწიფო არაფერს აკეთებს მათი განვითარებისთვის და ამას თავაზობს ლელო. ეს არის რასნი, ეხა ცოტა ისე ჟღერს, რომ ლავროვ ამბობთ, რომ აი რუსული. რუსული იმას ნიშნავს, რომ ქართული ოცნება ცდილობს, რომ ეს ქვეყანა დაამსგავსოს აი რუსულ ჭაობს, რომელშიც თავად რუსეთი იმყოფება. ასეთა საგარეო პოლიტიკა, საშინაო პოლიტიკა, როგორ ქვეყანასაც აღწევს, რაც გინდა ეს ამიტომ გვინდა ჩვენ აი ეს წარსულის პოლიტიკა, რომ დავტოვოთ წარსულში და ხალხს შევთავაზოთ ახალი. ამიტომ გვინდა რომ დავიბრუნოთ ჩვენი ქვეყანა, დავიბრუნოთ ჩვენი ქალაქი, იმიტომ რომ აი ეხლა მოვდიოდი აქ გზაში სუმცირე 4 რუსულ სანომრე ნიშნებიანი ავტომობილი დავინახე. ისედაც საქართველოში და თბილისში განსაკუთრებით ხედავთ სატრანსპორტო კუთხით რა პრობლემები არის და ეხლა კიდე 10000-ობით ახალი რუსული მანქანა დაემატა ჩაბურული შუშებით, არღვევენ წესრიგს და ისედაც მძიმე სიტუაციაში მყოფ სატრანსპორტოს ასე ვთქვათ ქაოსში თავისი კატასტროფული წვლილი შეაქვს და უნდა დავიბრუნოთ ჩვენი ქალაქიც, უნდა დავიბრუნოთ ჩვენი ქვეყანა და აი ამ პუტინის რუსეთში მყოფი და პუტინის რუსეთის სამსახურში მყოფ ხელისუფლებას უნდა გამოუტაცოთ ხელიდან ჩვენი ხვალინდელი დღე და ხალხს შევთავაზოთ განვითარებაზე და მომავალზე ორიენტირებული პოლიტიკური დღესწესი. ერთი ვერსიით სალომე ზურაბიშვილის თქვით ოპოზიციურ ბანაკში გადასვლა არის ხელისუფლების თქვით მიზანი, მომავალში მისი პოტენციური მოკავშირე და ასე შემდეგ. ცოტა ხნის წინ მიხელ სააკაშვილმა სტატუსი გამოაქვეყნა და წაგიკითხავ თქვენი ნებართვით მაყურებელსაც გავაცნობ და როგორც ერთ-ერთი მოსაზრება, რომელსაც ის აჟღერებს, რომ რუსული ტექნოლოგიით დადგმული ივანიშვილის თამაში ზურაბიშვილის პროექტის გარშემო აქტიურ მონაწილეობას ვინც იღებს, მოკეთ ან სულელი ან თავს. და ლაიქებით არა ლაიქებთ, მაგრამ გაზიარებით აზიარებთ ბატონი სააკაშვილის სტატუსებს მისივე თხოვნის შესაბამისად. ვინ? თქვენ. რომელი თხოვნის? ხუმრობა იყო.
კი ბატონო, არა, არ ვალაიქებ, არც ვაზიარებ, გიყვებით ახლა. ან სულელი ან თავს ისულელებს. ამ ეტაპზე იმპიჩმენტის მიზანია პოტენციური პროტესტებისთვის ნამდვილი თემის გადაფარვა. Ახლა იმპიჩმენტი ჩავარდება, სალომე ბილეთს აიღებს წავა ევროპაში, მას მიაწერენ კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. ევროკავშირს მართლაც აქვს ეს გადაწყვეტილი, მიეწერება სალომეს, რითაც ივანიშვილი რუსების თვალში პასუხისმგებლობას იშორებს. მომავალ არჩევნებში ოცნება რომ უმრავლესობას ვერ დაიწეს ეს ოლიგარქმა იცის და ძირითად ვარიანტად განიხილავს სალომეს გარშემო ახალი პროექტის შეკვრას და ჩემთან დაკავშირებული ძირითადი ძალის იზოლირებას. ეს ყველაფერი თამაშია მარტივად იშიფრება. Ეს ყველაფერი რაც ივანიშვილს დასჭირდა სალომემ გააკეთა ფარცხალაძესთან მიმართებაში ეროვნული ბანკის კანდიდატებზე ჩემ საკითხში არა მხოლოდ გაშვების არამედ პიჯაკების საქმეზე გრიფის არმოხსნაზე ეს ყველაფერი იმაზე კი არ მიუთითებს რომ ოლიგარქი ასე ჭკვიანია არამედ იმაზე რომ პოლიტიკოსების დიდი ნაწილი საკუთარი სისუსტის გამო იღებს ამ თამაშის წესებს და ეს არ ეხება მოკლედ გამარჯვების პლატფორმას და ზეგინდელ აქციას უერთდებიო მოკლედ ისიც ამბობს რომ ეს არის თამაში და ამ თამაშის მიზანია რაღაც ძალის შეკვრა სალომე ზურაბიშვილის გარშემო და მისი გამარჯვების პლატფორმის იზოლირება. Მე ამ პოლიტიკურ ანალიზებში ვერ შევალ, ერთ-ერთი შემიძლია გითხრათ რომ ამ ქვეყანაში ძალიან დიდი არის მოთხოვნა სიახლესე და ამიტომ ჩვენ ხალხს უნდა უთხრათ რომ დაუშვებელია ძველი წესებით, ძველი ფორმით, ძველი პოლიტიკური შინაარსით, ძველი პოლიტიკური ლიდერების და პოლიტიკური დღისწესრიგის დაბრუნება. კანდიდატის სტატუსს რაც შეეხება, მე მიმაჩნია რომ და ლელოს მიაჩნია რომ რუსული და პუტინის რუსეთის სამსახურში მყოფი ხელისუფლების პირობებში კანდიდატის სტატუსი ცხადია რომ ვერ იქნება ევროკავშირში ინტეგრაციის კუთხით გამსაზრელი. იქამდე სანამ ჩვენ გვყავს რუსული ტიპის ხელისუფლება, კანდიდატის სტატუსი იქნება ბოლო ნაბიჯი, რომელსაც ეს ქვეყანა გადადგას ევროკავშირის მიმართულებით და ის რომ საქართველოს შეიძლება მიიღოს კანდიდატის სტატუსი, ცხადია რომ ვერცერთ შემთხვევაში ვერ იქნება ამ ხელისუფლების დამსახურება. ეს იქნება ქართველი ხალხის დამსახურება, ეს იქნება იმ ურყევი მხარდაჭერის დამსახურება, რომელიც ევროკავშირში ინტეგრაციას აქვს ქართველი ხალხისგან და ქართული ოცნება ამ ხალხს რომ აწარმოადგენს, ეს ჩანს ყველა ფეხის ნაბიჯზე. ჩანს აი იმ პირდაპირ კოლაბორაციონისტული დამოკიდებულებით, რომელსაც ხედავთ ყოველდღიურად. ამას აი მე ეს ძალიან მაწუხებ, საკუთარ თავზე გძნობ ყოველდღე. რუსული კომუნები არის შექმნილი, ხალხი შემოდის უკონტროლოდ. ცხადია ჩვენ არ ვეწინააღმდეგებით არავის ტურისტად შემოსვლას და ამაში პრობლემებს ვერ ხედავთ, მაგრამ როდესაც რუსები შემოდიან ასე უკონტროლოდ, როდესაც საქართველოს აქვს ყველაზე ლიბერალური სავიზო რეჟიმი რუსეთთან, როდესაც უკონტროლოდ ყიდულობენ ჩვენ უძრავ ქონებას და მართლა აი შემოსევა არის რუსების, ხო? ცხადია რომ ეს არის გზავნილი, ვის სასიკეთოდ გააკეთა ამ ხელისუფლებამ არჩევანი. ამას უნდა დაუპირისპირდეთ ჩვენ. უნდა შეიზღუდოს ეს, უნდა შეიზღუდოს ქართველებისათვის აი ასეთი ფორმებით საკუთარი საცხოვრებელი გარემოს წართმევა. უძრავი ქონების გაყიდვაც უნდა შეიზღუდოს რუსებზე. მათი უკონტროლო შემოდინებაც უნდა შეიზღუდოს და ჩამოვიდნენ როგორც ტურისტები, არა როგორც მუდმივი იმიგრანტები. ამას არჩევა პარლამენტში როგორც ხდები, კიდევ ერთხელ დავსვამ კითხვას. ამის საწინააღმდეგო არჩევანს აკეთებს ეს ხელისუფლება, როდესაც ფსონსდებს რუსეთზე და რუსულ ბანაკზე. იმპიჩმენტის პროცესს რაც შეეხება, ჩვენ ძალიან ცხადად გვაქვს ეს შეფასებული როგორც საბოტაჟი და მათ შორის ვთქვით, რომ ყველა ვინც მონაწილეობას მიიღებს ამ იმპიჩმენტში და მხარს დაუჭერს ამ პროცესს, იქნება ქართულ ოცნებასთან ერთად აი ამ მორიგი საბოტაჟის თანამონაწილე. როგორი იქნება ხვალინდელი დღე, ამას ვნახავთ კარგად. თუმცა ის რომ ქართული ოცნება მომართული არის საბოტაჟზე და დესტრუქციაზე, ძალიან კარგად ჩანს და ამიტომ ვეუბნები ჩვენ საზოგადოებას, რომ და გაიხედონ აი ამ რუსული ჭაობის მიღმა და დაინახონ სხვა ალტერნატიული პოლიტიკური ძალები. ასეთი ძალა არის ლელო, რომელიც ხალხს პირდება საქმიან რეალურ მათ პრობლემებზე დაფუძნებულ პოლიტიკურ დღესწესრიგს, რომელიც პირდება პენსიების 1000 ლარამდე გაზდას, რომელიც პირდება ახალგაზრდებისათვის დასაქმების და სტაჟირების პროგრამის შექმნას, მეგაპროექტების დასრულებას, ანაკლიის პროექტის დასრულებას და ახალი ტიპის საქმეზე და განვითარებაზე ორიენტირებული პოლიტიკის ჩამოყალიბებას. ამას პირდებით ჩვენ ხალხს და მე ვფიქრობ, რომ არჩევანი კიდევ უფრო ნათელი და ცხადი გახდება, რაც უფრო მეტად მიუახლოვდებით მართლა სარეფერენდუმო მნიშვნელობის 24 წლის არჩევნებს, სადაც ხალხმა უნდა გააკეთოს არჩევანი აი ამ რუსულ ჭაობს და ევროპულ განვითარებას შორის. დიდი მადლობა საბაბუაძე.